მემომერია, დიდი სურვილი. დავწერო ჩემი ბიოგრაფია. პირობას გიდებთ, არ ვიქნები ორიგინალური. ვეცდები ვიყო მორიდებული ზედმიწევნით და თავდაბალი. საუკეთესო ჩემთვისებებს მიეკუთვნება და მის შესახებ მე თვითონ ვიტყვი 2-3 სიტყვას. არა ვყოფილ ვარ არასოდეს რეპორტიორად. არა ვყოფილ ვარ ასოთა მწყობი. არ განმიცდია ასოების ლაქის სუნის და ახლად გამოსულ გაზეთების არომატი. არ ძდით ქუჩებში მიმუშავია ფეხსაცმლის მწმენდავად წარმოიდგინეთ. აფრიკაშიც კი არა ვყოფილ ვარ და ლომიც კი არ მომიკლავს და ამის შემდეგ ალბათ აღარც გაგიკვირდებათ, რომ არ მყოლია მეგობარი, არც კონდუქტორი, არც შოფერი, არც ლოთი, არც შფოთი, არც ჯიბგირი, არც ქურდი, არც ზანგი, არც კომუნისტი, არც სომეხი, არც რუსი, არც დანტე, არც უაიტმენი, არც Толстой. მიყვარდა მხოლოდ ბედის წერა. როგორც ერთობა კაცისა და ბუნების ყველა კანონების. მიყვარდა მეფე ოიდიპოს თავისი ვნებით, თავისი ბედით. დანიის პრინცის ამლეტის ყველა სისუსტეები და ჩაილდ ჰაროლდის მოწყენილობა. მიყვარდა ნაპოლეონი თავისი პოზით, მიყვარდა ჰიტლერი თავისი სიგიჟით და მიყვარს ლენინი, რატომ არ ვიცი. მიყვარს მწვანე ბალახი თავისი სიჩუმით და კაცი თავისი ნერვიული ხმით. წინასწარ მეტყველში მიყვარს მისი კაცური დანჯვა და არა მისი წინასწარ ჭვრეტა. კაცში არ მიყვარს თავდაბლობა, ძახლში კი ის რომ ყეფა არ იცის. მე ვიცი, ცოცხალ სამყაროს აქვს ორი ხმა, კაცის და მხეცის. ო რუსთაველო, მეც ხომ ელექსევ, ერთიანი მსოფლიოს პირველ პოეტო, ჩემო სამშობლო, საქართველო, მცხოვრებო ცხოვრებით მთელი მსოფლიოსი, დიდო სამყარო, რატომ გარიყე ის, ვინც ყველაზე მეტად ცხოვრობს შენით, გრძნობს შენ თავს, გამოგხატავს შენ მღერის შენზე გრძნობებზე, ომში ვაჟკაცობაზე, სიყვარულზე, მეგობრობაზე, ბრძოლაში მშვიდობაზე, მღერის ისე, რომ მხოლოდ სოფოკლე და შექსპირი იყვნენ ღირსი ქართველობის. ო ბედის წერავ, უსამართლო, თუ სამართლიანო, რატომ ტოვებ ჩრდილში ყოველთვის რუსთაველს და საქართველოს? რატომ? ხომ არ გეშინია შენი თავის? აქ არის ყველაზე მეტი პრანჭია, ყველაზე მეტი უსაქმური, ყველაზე მეტი მშიშარა. აქ არ არის კონტრასტი, აქ არიან მხდალები და ნახტები, აქ არიან არტისტები ცხოვრებაში, უიღბლოები ნამდვილ სცენაზე, აქ არიან უხმო მომღერლები. დამალეთ, ეს ქვეყანა.